პირველი SL-ი Mercedes-მა 1952 წელს შექმნა და მაშინვე პოპულარული გახდა. ის სხვა კუპეებისგან განსხვავებით გამოირჩეოდა ორიგინალური კარის გაღებით. 50-იან წლებში 300 SL-ი გერმანელებისთვის გახდა არა მარტო Mercedes-Benz-ის ახალი მოდელი, არამედ იყო ერთგვარი სიმბოლო ქვეყნის აღზევებისა, რომელიც მეორე მსოფლიო ომის შემდეგ ნაწილებად იყო დაშლილი. თავდაპირველად 300 SL-ის სერიული წარმოება არ იგეგმებოდა, თუმცა Daimler-Benz-ის დირექტორებს მოსაზრება ამერიკელმა იმპორტიორმა Max Hoffman-მა შეაცვლებინა, რომელმაც დაარწმუნა ისინი, რომ დამზადებისთანავე 1000 SL-ის შეკვეთას გააკეთებდა. აღნიშნული საკითხის განხილვა საკმაოდ გრძელვადიანი აღმოჩნდა და საბოლოოდ გადაწყდა 300 SL-ის სერიული წარმოება. მას ინდექსის სახით მიენიჭა W198-ის დასახელება. 1953 წელს ახალი ავტომობილი წარადგინეს ნიუ-იორკში, სადაც პუბლიკა საკმაოდ აღფრთოვანებული დარჩა. გერმანული ავტომობილი ძალიან ეფექტურად და იმ დროისთვის ინოვაციურად გამოიყურებოდა. მაღლა გახსნადი კარების მეშვეობით. კარის გაღებისთანავე ავტომობილი ემსგავსებოდა ასაფრენად მომზადებულ თოლიას. სწორედ ამიტომაც შეარქვეს მას ჟურნალისტებმა გულვინგი, თოლიის ფრთები. ეს დეტალი გახდა ზუსტად ავტომობილის სავიზიტო ბარათი. 300 SL იყო 4-ტაქტიანი ძრავის მქონე პირველი სერიული ავტომობილი, რომელიც აღიჭურვა პირდაპირ შეფრქვევის სისტემის მქონე ძრავით. სწორედ ინჟექტორები იძლეოდა საშუალებას, რომ ავტომობილს გამოემუშავებინა 215 ცხენის ზალა და განევითარებინა 250 კმ/სთ სიჩქარე. 0-დან 100-მდე ავტომობილი მხოლოდ 7 წამს ანდომებდა. სწორედ ამიტომ ითვლებოდა ეს ავტომობილი თავის დროის ერთ-ერთ სწრაფ ავტომობილად. SL-ი არის ნამდვილი სუპერკარი. გამოსვლის დღიდან $100,000-ზე მეტი ღირდა ეს ავტომობილი და რა მასალებით არის გაკეთებული და რა ტყავით არის შეკერილი, მე მგონი იცით. თუ არ იცით, გეტყვით, რომ ეს არის ნატურალური ნაპას ტყავით შეკერილი, არის ალკანტარით ყველაფერი. ეს არის მართლაც იდეალური ავტომობილი. ასე იგი, ჩვენ სიარულის დროს შეგვიძლია გადავრთოთ სპორტზე, შეგვიძლია გადავრთოთ სპორტ პლუსზე, ეგრევე იგრძნო მანქანამ, რომ მოვიდა მწყობრში და შეგვიძლია გადავრთოთ მანუალზე. მანუალი არის უკვე, როდესაც გადმორთულია საჭიდან მართვაზე. შეგიძლიათ აქედანაც მართოთ, აი სიჩქარის დაკლება, ხედავთ ეგრევე რეაგირებს მე-4, დავაწურინეთ მე-5. არ ვიცი, სპიდომეტრს უყურო თუ სიამოვნება მივიღო. ესე იგი, ასფალტს მართლაც სერიოზულად ეჭიდება. ცოტა წვიმას იწყებს და მე არ მინდა გავთამამდე და სპორტული რეჟიმი 120, 140, 160, 180 200. მე უბრალოდ მოსახვევში შევდივართ. შემდეგ წლებში SL-ი გახდა მსახიობების და ცნობილი ადამიანების საყვარელი ავტომობილი. ერთ-ერთი მათგანი პრინცესა დიანაა, რომელმაც შინდისფერი SL-ი შეუკვეთა Mercedes. მისი გარდაცვალების შემდეგ კი ის ავტომუზეუმს გადაეცა. თვითონ ამ მოდელს რაც შეეხება პატარა ისტორიას გაგახსენებთ, პირველ რიგში დავიწყოთ სპორტიდან, SL-ი გემახსოვრებათ, რომ არის იყო ყოველ შემთხვევაში ეს მოდელი Formula 1-ის safety car-ი, ანუ ამ მანქანას ყველაზე სწრაფად უნდა შეძლებოდა გამოსულიყო სტარტზე, გამოეყვანა ბოლიდები გამახურებელ წრეზე და ყველაზე სწრაფად უნდა მისულიყო შემთხვევის ადგილას, თუ კი რაღაც ინციდენტი მოხდებოდა. შემდეგ უკვე თქვენ კარგად იცით, მისი შთამომავლები SLS-ი იყო უკვე safety car-ი და დღეს უკვე 2015 წელს მე მინდა Mercedes-ის მოყვარულებს გახაროთ, რომ უკვე ახალი, სრულიად ახალი მოდელი GT არის Mercedes-ი safety car-ი.
როგორი იდეალური სალონი გვაქვს, მე მგონი ხედავთ. ყველაფერი არის დეტალებში გათვლილი. ყავით შეკერილი ტორპედო. ნუ სავარძლები წითელი შავში მე ძალიან მომწონს. უკან ეხა რაც შეეხება, უკან რამდენად დასვავთ ვინმეს ვერ გეტყვით, მაგრამ უბრალოდ გვაქვს აი სათავსოები, ორი პატარა ხელთათმანების ყუთი, ეგრეთ წოდებული. ხო, სიჩქარის კოლოფზე მინდა გითხრათ ორი სიტყვა. გვაქვს, რა თქმა უნდა, ავტომატური სიჩქარის კოლოფი და დაქოქვის შემდეგ მინდა გაჩვენოთ ერთი რაღაცა. გვაქვს ღილაკები. გვაქვს ღილაკები ESP, გვაქვს ღილაკები სპორტი, რომელიც ამორტიზაციას უფრო ხისტს ხდის და გვაქვს ღილაკი AMG და აგრეთვე კოლოფის სამი სხვადასხვა ვარიანტი. კომფორტი, სპორტი, სპორტ პლუსი და მანუალი. ესე იგი, კომფორტი რა თქმა უნდა ჩვეულებრივად რთავს სიჩქარის კოლოფს, სპორტ პლუსი, სპორტი უკვე 20%-ით უფრო სწრაფად რთავს, S პლუსი კიდევ უფრო სწრაფად, ანუ 40%-ით უფრო სწრაფად და მანუალი მხოლოდ უკვე ხელით შეგვიძლია მართოთ და შეხების მომენტიდან 0.10 წამში სიჩქარის კოლოფი უკვე გადაგირთავთ. ასე რომ უკვე გადმოვხდეთ მოდი დრაივზე და შეგვიძლია წავიდეთ. მის ნათესაურ კავშირებზე გითხრათ, ნუ SL-ს აქვს ყველაზე დიდი ისტორია, რაც კი შეიძლება Mercedes გადავხედოთ Mercedes წინა თაობებს. აქვე მინდა ვახსენო SLK. SLK არის მისი პატარა ძმა. ნუ გამოუშვეს ალტერნატიული მოდელი, Mercedes-ებს ყოველთვის ყავდათ ეგეთი ავტომობილები. თუ თქვენ ხელი არ მიგიწვლებოდათ სუპერკარზე და სპორტკარზე, ყოველთვის იყო მისი პატარა ვერსიები. მაგალითად SLK არის მისი პატარა ძმა, ესე ვთქვათ. და SL300 Gullwing-ი ალბათ გემახსოვრებათ. ეს იყო მისი დიდი ბაბუა. ეს ავტომობილი გამოდიოდა 1952 წლიდან და იყო ყველაზე მოთხოვნადი ავტომობილი და სხვათა შორის ყველაზე ძვირიც. და Gullwing-ი შეარქვეს თოვლის ფრთებს ნიშნავს, ნუ გახსოვთ კარი როგორ ეღება, მაგის გამო შეარქვეს Gullwing-ი, ანუ თოვლის ფრთები. SL-ზე ამით არ გაჩერდნენ და შემდეგ უკვე გამოუშვეს კიდევ ერთი სუპერკარი, ეს იყო SLR. და ბოლოს უკვე 2012-13 წლიდან უკვე SLS. რა თქმა უნდა, ყველა ავტომობილი ჩართულია სპორტში და SLR და SLS გამოირჩევა კარის სხვადასხვა კუთხის გაღებით, რაც ყველაზე მოთხოვნადია დღეს ბაზარზე. კომფორტით მოძრაობ, ამორტიზაციას დავარბილე. აქვე გვაქვს სიმაღლის აწევა, დაწევა. თუ თქვენ მიადგებით მწოლიარე პოლიციელს, შეგიძლიათ უკვე გააკეთოთ ხელითაც. ამაზე სწრაფ SL-ზეც გეტყვით ორ სიტყვას, SL65 Black Series. ალბათ გაგებული გექნებათ, ისიც ქარხნულად გამოდის და არის აგრეთვე სუპერკარი. ის არის გამოსვლის დღიდან ყველაზე სწრაფი კუპე. ესე არის აღიარებული და მას აქვს V-ტიპის 12 ცილინდრიანი ძრავი და წარმოიდგინეთ 6 ლიტრა ორმაგი ტურბოდაბერვით და ესეთი მსუბუქი მანქანა და სხვათა შორის ის კუპე ამ კაბრიოლეტზე უფრო მსუბუქია. ალბათ ელოდებით, როდესაც მე შევადარებ ამ ავტომობილს, აი ამ შედევრს რომელიმე მანქანას. შევადარო თუ არა. ეხლა ერთი ავტომობილი გამახსენდა, Ferrari Berlinetta, რომელსაც აგრეთვე V-ტიპის 12 ცილინდრიანი ძრავი აქვს. ის ავტომობილი ამაზე სწრაფია, მაგრამ აი წეღან რაც ვახსენე SL65 Black Series იმას ვერ ეწევა. Crash test-ში Mercedes-ი კი ყოველთვის გამოირჩევა თავისი კონკურენტებისგან. ის ყოველთვის უმაღლეს კულებს მოიპოვებს. ეს მოდელი გამოდის აგრეთვე რამდენიმე ძრავით. აქვე გეტყვით, არის 5 ლიტრიანი, არის 5.4, არის 5.5, 6 লিტრიანი და ბოლოს რომელიც ჩვენ ყავს ამჯერად ეს არის 6.2, უფრო ზუსტად 6208 კუბური სანტიმეტრი. და ამ ავტომობილს აქვს 518 ცხენის ძალა. და აქვე გეტყვით, რომ არის ავტომობილი კიდევ ერთი, რომელსაც უკვე ბრაბუსი უშვებს და მას 850 ცხენის ძალა აქვს. ნუ აქ ყველაფერი ნათქვამია, ეს გამოდის უკვე ქარხნულად და ნუ 850 ცხენთან ვინმე სჭიდილი, მე მგონი უკვე ჩვენ მაყურებელს შეუძლია შეაფასოს თუ რა შეუძლია
Brabus SL65, რომელსაც აქვს 850 ცხენისძალა. ხო, ჩვენი ავტომობილი ადგილიდან 0-დან 100 კილომეტრამდე ავითარებს 4 წამში დაახლოებით. სხვადასხვა მონაცემებით ზოგან 3.9 უწერია, ზოგან 4.2-მდე ადის, ნუ ძრავების მიხედვით წეგან ჩამოთვალე ძრავები. ეხლა ვნახოთ თუ საწავი და სახურავი და რამხელა ადგილს იკავებს საბარგულში. როდესაც გაიღება საბარგული, არის მეორე ეტაპი, იხსნება უკვე ის შუშის სახურავი და თუ თქვენ გინდათ რაიმე ბარგი ჩადოთ, უნდა გავაკეთოთ აი ესეთი რაღაცა. გადავწიოთ, ჩავდოთ ბარგი და თუ ისევ უკან არ დავაბრუნეთ ჩვენი პირველი საბარგულის პირველი ეტაპი, მანამდე სახურავი არ დაიხურება და იხურება უკვე ღილაკით. გამოცდილი სპორტსმენი არჩილ ბიძინაშვილია და პროფესიონალიზმით მე მას ვერ შევედრები, მაგრამ შემიძლია ავტომობილი შევადარო აი ამანქანით, რა ვიცი, ადგილიდან ვერ გავასწრებ ნამდვილად. არა უშავს, მე ხო უფრო კომფორტულ ავტომობილში ვზივარ ვიდრე ის. ძალიან მაგარია. მას აქვს კოლოფი 7G, ის არის DSG-ზე უფრო კომფორტული კოლოფი და რაში მდგომარეობს ეს. ამ ავტომობილს kickdown-ის დროს შეუძლია 3 სიჩქარეს გადაახდეს, ანუ მე-5-დან ეგრევე მეორე სიჩქარე მიცეს. ეს იმდენად კომფორტულია მართვის დროს და მით უმეტეს თუ თქვენ რაღაცა მანევრებს აკეთებთ, ან თუნდაც წრეულ როლაზე დადიხართ, აი ნამდვილად გამოგადგებათ. მე ნამდვილად დიდი სიამოვნება მივიღე